Christian Democrats in a search on the Shehodrebs Ganak Zobenistis, majority deputat of his candidate 11 web projects, Vazis of Nispirvali, Micro Rayonis Mosahleo Bashota, Tadgulub Sakutari Sarch on the program Agatslo, the Podzem Piroba Dadorum, Helisuklebashi, Misegundis, Moslisham Hoshe, Energo Prosada Telas is Gamos Kedua Mokteba, student of Skek Nebaches at Leblobarum, Tausu Padmi, Ganatleba. ჩვენი მიზანი არის ძალიან კაფიორო ჩვენი მოქალაქეების ხორება იყოს უფრო მეტად შეძლებელი ამ ქვეყანაში და ამისათვის არის რა რომ ამისათვის ის ტარიფები რომელიც არსებობს კომუნალური იყოს სამართლიანი ამისათვის აუცილებელია რომ ენერგეტიკა დაუბრუნდეს ხალხს და აი ეს ხალხი იყოს აი იმ გამანაწილებელი კომპანიების მეპატრონე რომელსაც რომელიც მერე ვეღარც ჯარიმებს დააწესებს ვეღარც დეპოზიტებს დააწესებს და ვეღარც მაღალ ტარიფებს გადაახდენებს თვლი რო არიან სამართლიანი არიან დახვეწილი პოლიტიკური კულტურა აქვთ და მჯერა რატომღაც მათი და ძალიან გამიხარდა რომ Mas isso mais a gente vem em majoritário candidato e com o deputado.